მოგესალმებით. ეს არის გადაცემა ტელევიზია კვირიკეს პროექტი მომავალი თაობა. მე კი მისი წამყვანი 51 საჯარო სკოლის მოსწავლე თათა ტარიელაშვილი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა მეტად აქტუალურია. გარდატეხის ასაკი, რომელსაც ხშირად თინეიჯერების ასაკსაც უწოდებენ. მე ჩემთან ერთად ამ თემაზე გადაცემაში ამავე სკოლის მოსწავლეები ანინ ემსაძე, მარიამ ჩიტინაშვილი, ნიცა ვარდოსანიძე, თაკო ქერდიყოშვილი ისაუბრებს. ზოგადად გარდატეხის ასაკი ყველაზე რთულია ბავშვებისათვის. იმისათვის, რომ ადამიანი ბავშვური ასაკიდან გამოვიდეს და მოზრდილ ადამიანად ჩამოყალიბდეს. მოზრდილთა ცხოვრებაში კი ჩნდება ახალი სტერეოტიპები, იდეები, მაგალითად ოჯახის, სკოლის მიმართ. ამას კი ყველა ადამიანი ინდივიდუალურად ართმევს თავს. თქვენ თუ იგზენთ გარდატეხა საკუთარ თავში და მოყვა თუ არა მას რაიმე ცვლილებები? პირველ რიგში დაგეთანხმებით, ათა თია, გარდატეხის ასაკი ვიგზენი, თითქოს უფრო შემიცვალე ხასიათით შემიცვალა, რაღაც უფრო პრეტენზიულიც კი გავხდი და უფრო სხვა თვალით შეხვდა ყველაფერს, ანუ შეხედულებებით შემიცვალა, რა თქმა უნდა, ყველაფერზე. ჩემი აზრით ვიგზენი გარდატეხის ასაკი, რადგან უფრო შემიცვალე, უფრო პრეტენზიული და მომთხოვნი გავხდი და როდესაც მოზარდი გარდატეხის ასაკში, ეს უფრო აგრესიული ხდება, ზოგი უმეტესობა კიდე სწავლას უკლებს. ჩემს თავში გარდატეხის ასაკი ვიგზენი, რადგან მივხვდი, რომ ბავშვობის ასაკიდან გამოვედი და უფრო მეტი პასუხისმგებლობები დამეკისრა. გარდატეხის ასაკი ეს არის ერთ-ერთი რთული პერიოდი ბავშვისთვის, ამიტომ მშობლის თანადგომა არის საჭირო. აგრეთვე მშობელი დიდ როლს თამაშობს ამ პერიოდში ბავშვის ჩამოსაყალიბებლად. ჩემში ცოტა რთული სათქმელია ვიგზენი გარდატეხის ასაკი თუ არა. უბრალოდ ერთი რამე აშკარაა, რომ მე გარკვეული პროგრესი გავიარე და ეს საკმაოდ ნაცვლად ჩანსრულეთ შემეცვალა აზროვნების კურსი და მე დავინახე და ვიგრძენი საკუთარ თავში. ბავშვობა, თქვენ საუბარში რამდენჯერმე შეეხეთ მშობლებს და რა თქმა უნდა მოზარდის ცხოვრებაში უდიდესი ადგილი უკავია ოჯახს. გარდატეხის ასაკში განსაკუთრებულად მოზარდ საყვარელი ადამიანებისგან, ახლობლებისგან, ოჯახის სხვადასხვა წევრებისგან სჭირდებათ სითბო, სიყვარული და აღიარება. მაგრამ ხშირად მშობლები იმას ვერ ხედავენ, რომ მათი შვილი უკვე დიდია. ამის გამო ხშირია შემთხვევები, რის გამოც მუდმივი კონფლიქტია მშობელსა და შვილს შორის. იმის გამო, რომ და ხშირად თვითდამკვიდრება, ხშირად ძალადობის ხარჯზე მოდის. არა იმიტომ, რომ ეს ბავშვისთვისება, არამედ ეს მისგან მოდის. თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი უნდა იყოს მოზარდისა და მშობლის დამოკიდებულება? როგორ უნდა მისცეს რჩევა მშობელმა შვილს, რომ მისი გაღიზიანება არ გამოიწვიოს? მშობელი პირველ რიგში მეგობრულად უნდა იყოს განწყობილი და გამსჭვალებული შვილის მიმართ, უნდა დაეხმაროს და უნდა აუხსნას ყველაფერი, რა კითხვაც მას აწუხებს. პირველ რიგში უნდა დაეხმაროს იმ პრობლემების გადაჭრაში, რომლის გადაჭრასაც ის ვერ ახერხებს და უნდა დაეხმაროს, რომ აღიქვას მოცხოვრება. ჩემი აზრით მშობელი და მოზარდი უნდა მეგობრობდნენ, რადგან გარდატეხის ასაკი ეს პერიოდია, როდესაც მოზარდს ძალიან სჭირდება მშობლის თანადგომა, გვერდში თანადგომა. ასევე სჭირდება გაფრთხილება, ყურადღება და ყურადღება და სითბო. ჩემი აზრით მშობელი ბავშვს ამასაკში სჭირდება, რადგან საჭირო ამასაკში სხვადასხვა შეზღუდები და სხვადასხვა დათმობებზე წასვლაც. ამასაკში ბავშვს ძალიან ბევრი კითხვა უჩნდება და ამ კითხვებზე პასუხის გასაცემად კი მშობელი ეხმარება. ზოგი მშობელი თვლის, რომ 14 წლის ბავშვი უკვე დიდია და დამოკიდებულად შეუძლია მას ცხოვრება, მაგრამ ძალიან ცდება, რადგან ამ პერიოდში ზუსტად ბავშვს სჭირდება მშობლის რჩევა. ზოგი მშობელი კი მთელი დღე, ან დროის დიდი ნაწილს უთმობს სამსახურს და ბავშვისთვის ვერ იცლის. ეს კი ბავშვისთვის ძალიან დამთრგუნველია, რადგან ის ბავშვი თავის ემოციებში, თავის კითხვებში მარტო რჩება და თავის კითხვებს პასუხს არავინ არ სცემს. ამიტომ ჩემი მოწოდებაა, რომ მშობლებმა უფრო მეტი დრო დაუთმონ ბავშვებს და მათი აზრები, მათი შეხედულებები გაითვალისწინონ. გეთანხმები, ნიცა. ჩემი აზრითაც მშობლის და შვილის ურთიერთობა ჰარმონიულად უნდა იყოს დაბალანსებული. მშობელმა აუცილებლად უნდა ასწავლოს შვილს ძალიან ბევრი რამე. მშობელზე ბევრია ზოგადად დამოკიდებული და ზოგადად როგორი გაიზრდება ბავშვი, ეს თვითონ მშობელზე დამოკიდებული. გეთანხმები. ოჯახთან ერთად მოზარდის ცხოვრებაში აუცილებელია იყოს რელიგიური განათლებაც. ღმერთის სიყვარული, წმენა და პატივის თემა ადამიანს ეხმარება სულიერი სამყაროს გაუმჯობესებისათვის და სულიერი სიმშიდისათვის. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა როლი უკავია მოზარდის ცხოვრებისათვის ეკლესიას?
ნამდვილად არ უნდა გამოვტოვოთ მოზარდის ცხოვრებაში რელიგიური მომენტი, რადგან ეს მას სულიერად ამაღლებს. თუ კარგი იქნება თუ ყველა ადამიანი ივლის ყოველ შაბათ-კვირას ცირვალოცვაზე და ეყოლება მამაო, რადგან ის მას დაეხმარება ისევ როგორც მშობელი ყველა პრობლემის გადაჭრაში. პატარებს ამას უფრო ვერ დავაძალებთ, რადგან მაგრამ ეს ასაკთან და მოდიოდეს ღვთის სიყვარული, ტაძრის სიყვარული და ეს ყველაფერი, რადგან ის მას სულიერად ამაღლებს და ყველაფერში დაეხმარება. Ani getahvebi, eclesiam unda șiasru, eclesiam gasecutrebul rolul unda șiasru, smozardis schole, bași radganarien, bauși obiro de sec, ucmatur sitrup sam popen, hate biscin. Ce mi-e zis, tesarul unde hte bude, sadganarien, sarti din șeurat scupa. Gesa Hove, Maria Eclesia și Hteba, Jan Sariaz, Runebi, Chamokali Beba, Ikbaushi, Anu Trenit Olebi, Tavisit Sodwebsinani, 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 წეში, რადგანაც ეს განაპირობებს იმას, რომ ბავშვი ჩამოყალიბდეს სრულფასოვანი ადამიანი ჰქონდეს, შესაბამისად ნორმალური განათლება თითოეულ საკითხთან დაკავშირებით. Და ჩემი აზრით დავამატებდი, რომ მაგალითად შეიძლება მშობელმა სათანადო პასუხი ვერ გასცეს ბავშვს თავის კითხვაზე და თვითონ მშობელმა მიიყვანოს ეკლესიაში, რომ სწორი პასუხი მიიღოს ბავშვმა მის კითხვაზე. Და იმ მშობლებს, რომლებიც დაბადებით პატარაობიდან აჩვენენ ბავშვს, რომ იაროს ეკლესიაში და აღზარდნენ ეკლესიური ცხოვრება. Რა თქმა უნდა, ეს ბავშვს სულიერად ეხმარება. Და აგრეთვე ეკლესიასთან და ოჯახთან ერთად მოზარდის ცხოვრებაში უდიდესი ადგილი უკავია სკოლასაც. Რა თქმა უნდა, ჩვენი ცხოვრების დიდ ნაწილს მაინც სკოლაში ვატარებთ და სწორედ სკოლის პერიოდს ემთხვევა ხშირად კრიზისული პერიოდები. მაგალითად, ეს ეგრეთ წოდებული გარდატეხის ასაკი. Და რაც არ უნდა ნობიერი და თბილი იყოს მასწავლებელი მოსწავლის მიმართ, ის მაინც მკაცრ შეფასებლად აღიქმება. Თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა გააკეთოს მასწავლებელმა, რომ მისი და მოსწავლის ურთიერთობა იყოს ჰარმონიული? Როგორი ურთიერთობა უნდა ჰქონდეთ მათ? Სკოლა და მასწავლებელი ძალიან დიდ როლს თამაშობს მოზარდის ცხოვრებაში, რადგან უფრო მეტ დროს სახლის გარდა ატარებს მოზარდი, რა თქმა უნდა, სკოლაში. პირველ რიგში მასწავლებელი უნდა იყოს ფსიქოლოგი. მან ჯერ ეს თავს უნდა იცნობდეს კარგად, შემდეგ კი იმ ახსასდელ პიროვნებას, რომელსაც იგი ზრდის. პირველ რიგში მასწავლებელი, ძალიან ბევრი მასწავლებელი არსებობს, რომელსაც თავის საგანიცის კარგად, მაგრამ ესეთ დამოკიდებულება აქვს ამ თვითონ ამ ბავშვების მიმართ, რომ ბავშვებს აღარ უჩნდებათ იმის სურვილი, რომ ისწავლონ ესა თუ ის საგანი. მასწავლებელი თბილად უნდა მოექცეს, თბილი დამოკიდებულება უნდა ჰქონდეს მასთან. არავითარ შემთხვევაში არ უნდა უთხრას, რომ შენგან არაფერი არ გამოვა, იმიტომ რომ ეს ბავშვის ფსიქოლოგიაზე აისახება თან ძალიან. იმიტომ რომ შეიძლება მშობელი სახლში არიგებს, რომ ძალიან კარგი ბავშვი ხარ დედიკო, შენგან ძალიან დიდი ადამიანი გამოვა. ხო, მასწავლებელი კი სახლში სკოლაში საპირისპიროს ეუბნება. პირველ რიგში მასწავლებელმა უწმათო სიტყვებით არ უნდა შეამკოს ბავშვი. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ეს ფსიქოლოგიაზე აისახება და ამას აქვს, ანუ გარდატეხს ასაკს ჭარბლება ბავშვის ფსიქოლოგია და ყველანაირ დაეცადოს მასწავლებელი, რომ ჩამოუყალიბოს იგი. ჩემი აზრით, მასწავლებელი მოსწავლეს უნდა მოექცეს მეგობრულად, რა თქმა უნდა, რადგან თუ როდესაც ის აყენებს შეურაცხყოფას, მოსწავლეს მის მიმართ და ამატო მის მიმართ საქმის მიმართაც უჩდება ზიზღი. და ამიტომ ჩემი მიჯერჩევა, რომ მასწავლებლებმა უფრო მეგობრულად, მასწავლებლები უფრო მეგობრულად მიუძღვნენ იმას მოსწავლეებს. და ერთ დავამატებ, თუ შეიძლება, რომ მასწავლებმა შენიშნავ და მის მოსწავლეს ირიბა და არა პირდაპირ. ეს მის ფსიქოლოგიაზე აღიბეჭდება. ჩემი აზრითაც სკოლა ერთ-ერთი დიდი როლს თამაშობს ბავშვის ცხოვრებაში. მასწავლებლის და მოსწავლის დამოკიდებულება უნდა იყოს თბილი. მასწავლებმა თვითონ უნდა ეცადოს, რომ შეაყვაროს საგანი და შემდეგ მოსწავლეს უფრო მეტი პასუხისმგებლობა დაეკისრება სკოლისა და მასწავლის საგნის მიმართ. ჩემი აზრით, მასწავლებს დედამიწას ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია აკისრია. Მისი ვალია, რომ აღზარდოს ნორმალური ადამიანი, როგორც სამშობლოს, ისევე ღმერთის წინაშე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი როლია თვითონ მასწავლის მხრიდან. პირველ რიგში, ჩემი აზრით, მასწავლებელი უნდა იყოს კომუნიკაბელური. შეიძლება მან იცოდეს რაიმე საგანი ძალიან კარგად, თავის საქმის სპეციალისტი იყოს, მაგრამ ვერ გადმოსცემდეს და კომუნიკაბელურობა ჩემი აზრით მნიშვნელოვანი თვისებაა უკვე. ასევე მასწავლებელმა უნდა შთააგონოს აუცილებლად ბავშვი და უნდა მისცეს გარკვეული მოტივაცია. არიან მასწავლები, რომლებსაც ეს ყველაფერი არ გამოსდით და რაღაც უარყოფითად დაისახება შემდეგ თვითონ ბავშვის ფსიქიკაზე. Და კიდევ მინდა მოვიშველიო ერთი ფილმი, მკვდარი პოეტების საზოგადოება, რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით და აი ყველას ურჩევ, რომ უყუროთ, რადგანაც აი ზუსტად აქ არის
კარგად აღწელი მასწავლის და მოსწავლის დამოკიდებულება, თუ როგორი უნდა იყოს ჭეშმარიტი მასწავლებელი და როგორი უნდა აღზარდოს ნამდვილი ადამიანი სამშობლოს და ღმერთის წინაშე. Მამას და შვილის და მამას და შვილის დამოკიდებულებაც არის, მშობლის და შვილის დამოკიდებულებაც სასახოვლია ამ ფილმში. დიახ და ძალიან კარგი ხასიათია. Და ჩემი აზრით არ შეიძლება მასწავლებლის მიმართ ბავშვებზე ძალადობა. Ან მასწავლებელი როდესაც ძალადობს ბავშვებზე, ეს მის ფსიქოლოგიას ეს კიდევ ერთი უკიდურესობაა ჩემი აზრით და აი ყველაზე მეტად დაუშვებელია კიდევ ძალადობა მასწავლებლის მხრიდან. Და ბავშვებს ჩემი აზრით ურჩევნია ისეთი მასწავლებელი, რომელიც არის ძალიან მკაცრი და ისეთი მასწავლებელი უფრო ანუ არაქცევენ სათანადო პატის არცემენ, რომელიც მათ მიმართ თბილად არის განწყობილი და უფრო ანუ ადამიანურად ელაპარაკება და არა ისე რომ შენ უნდა ისწავლო და რაღაც ანუ სულ ამაზე არ არის ლაპარაკი, უბრალოდ შენ ცხოვრებაშიც ანუ ისეთ დარიგებებს და ჩავარდარიგებებს გაძლევს, რომ უკვე გამოგადგება. რაც უფრო მეცით ბოს გასცემით, უფრო მეცი იღებ, რა თქმა უნდა. და ბავშვია, აი ბავშვი არის ოჯახის სარკე და იგი რაც ოჯახში სწავლობს, იქ ისევე აკეთებს სხვაგანაც და თავარია ჯერ ოჯახიდან უნდა მოდიოდეს ეს ბავშვი კარგად აღზრდილი და შემდეგ სკოლას უფრო მეტი დანიშნულება უნდა მიეცეს. ჩვენ უკვე საკმაოდ ვისაუბრეთ გარდატეხის ასაკზე. ამასთან ერთად უკვე ვთქვით, რომ მოზარდი ამ პერიოდში გრძნობს დამოუკიდებლობას, თავის შეხედულებები გააჩნია ყველაფრის მიმართ და თქვენას ურჩევდით ადამიანის გარშემო მყოფ ადამიანებს, როგორ უნდა მოიქცნენ ისინი მას, რომ მისი გაღიზიანება არ გამოიწვიონ, რა ფუნქციას თამაშობს მისი ჩაბმულობა სხვადასხვა აქტივობებში და უნდა მისდევდეს თუ არა მოზარდი ცხოვრების ჯანსაღწევს. გარდატეხის ასაკში მყოფი მოზარდისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმ გარემო, სადაც ის არის. მას სჭირდება სითბო ოჯახის წევრებისგან, მშობლებისგან თუ მეგობრებისგან. ამიტომაც ყველანაირად უნდა შეეცადონ ისინი, რომ ისეთ სათანადო გარემო შეუქმნან, სადაც ისინი დაეხმარებიან მას ყველა კითხვაზე გაცემენ პასუხს, ასევე დაეხმარებიან იმ პრობლემების გადაჭრაში, რომელსაც იგი ვერ ჭრის. უნდა შეხედონ მას როგორც პიროვნებას და დიდ ადამიანს და დაისვან და დალაპარაკონ ისე როგორც დიდ ადამიანს. ასევე ადამიანი და ბავშვი ისრდება სიტყვით, ისე როგორც მაგალითითაც და ამიტომაც ჩხუბითა და უკამათით საყენებით ვერაფერს ვერ მივახცევთ. ასევე საჭირო არის ხანდახან მშობლებთან რაღაც დათმობებზე და კომპრომისებზე გასვლაც კი. რაც შეეხება ჯანსაღის ცხოვრების წესი, ძალიან მნიშვნელოვანია თუ ყველა მისდევს ამას. ძალიან ბევრი ბავშვი დადის, როგორც სპორტზე, ეს არის ცეკვა, ცურვა, კალათბურთი, ფეხბურთი და ასე შემდეგ, მაგრამ ზოგ ოჯახს ამის საშუალება არ აქვს, ძალიან ბევრი პრობლემებთან არის დაკავშირებული ეს. და რა ვიცი აბა. ანუ მოზარდი უნდა იყოს ქართული. ქართული, მაგრამ არ ზოგ პატარ-პატარა პრობლემები, რაც მას ხელს უშლის, მაგრამ გადატვირთვა. ზოგი უფრო ანიჭებს უპირატესობას იმას, რომ ისწავლოს და ის თანხა დახარჯოს რაიმე მომზადებაში, მაგალითად, სხვადასხვა ის რაღაცას ჭირდება. თუმცა ფიზიკურად ჯობია, რომ ამ სპორტით გადაგავდეს. რაღაც ჯანმრთელობაზე მნიშვნელოვანი, ძალიან მნიშვნელოვანი როლი აქვს ჯანმრთელობა. რაც ისინი აქცევენ უფრო სპორტს, ყოველდღეს ისინი აღარ ფიქრობენ ესეთ მავნებლურ რაღაცაზე, რომელიც არის მაგალითად სიგარეტის მოწევა. ისინი ჩართულობენ და ისინი არიან წოდინებული იმისთვის, რომ თარ დაიძენ თავის ორგანიზმს, რადგან სპორტი ეს არის, როდესაც იჯანსაღებ შენს ორგანიზმს ხელს და ამიტომაც ისინი არ აყენებენ უფრო მეტ ზიანს და აღარ აქვთ იმისი დრო, რომ სიტყვაზე იდგნენ ქუჩაში ან რამე. იმიტომ ისინი არიან ძალიან დაკავებულნი და ეს ძალიან დიდ გავლენას ახდენს მათზე. ჯანმრთელობაზე და ასე შემდეგ. ჩემი აზრით მოზარდის მიმართ დამოკიდებულება უნდა იყოს დადებითი, ეს იქნება მშობლის მხრიდან, მეგობრის თუ მასწავლებლის. ჯანსაღის ცხოვრების წესს მოზარდი უნდა მისცეს ჯანსაღის ცხოვრების წესს, რადგან მან თუ რადგან მისი ორგანიზმი ჯერ ყალიბდება. ახლა თუ დეყალიბდება და ნიშნავდა, შეიძლება რამე დაიზიანოს ამით. არის ამ ბოლო დროს მოზარდებში მომრავლდა სიგარეტის მწევლები და ალკოჰოლიკები. მათ მოსწონთ ეს ყველაფერი, როდესაც მათ ანუ თქვა სიგარეტს ეწევიან ან ალკოჰოლს იღებენ. მოდა შემოვიდა რაღაცა. ხო, ანუ თავს უფრო აიტაცეს. მოდა საყოლელები არიან ჩემი აზრით, ვიდრე ანუ არათვისნობიერებენ თუ რამდენ ცოდვას ჩადიან. პატარა საკითხი განება ეს. და საერთოდ თვითმკვლელობა ხო არის ცოდვა ერთ-ერთი ძალიან დიდი ცოდვა და როდესაც სიგარეტს ეწევი, შენს ორგანიზმს რო იზიანებ, იკლავ, ხო? და ისინი ვერათვისნობიერებენ თუ რამ ხელად ცოდვას ჩადიან და ეს ყველაზე ის. რა თქმა უნდა, ესეთ ნაბიჯი არ უნდა გადადგა, მაგრამ სამ ამჯულაც არ დარწმუნდები საკუთარ თავში, რომ გიღის თუ არა. გადაცებული უკვე იცი ამას. აა, მე ვიცნობ ბავშვებს, რომლებიც სპორტით არიან გატაცებულები, მაგრამ მაინც ეწევიან. ეს მათ ვერაჩერებს. ალბათ
არაფერს აზრი. აქ ყველაზე კარგი ეკლესია იქნება, თუ მოწვართან ექნებათ, კარგი ურთიერთობა და უფრო ხშირად იმიან, რადგან ისინი უფრო გაძლიერდებიან. ეს უბრალოდ საკუთარ თავში უნდა გქონდეს, რომ გიღირს თუ არა, რასაც აკეთებთ. ამიტომაც საჭიროა მოზარდმა იაროს სპორტზე ისქნევა ცურვა, ცეკვა, კალათბურთი ან თუნდაც თეატრი. Ահա, თეატრი, კულტურა. Կուլտուրա, ჩემი აზრით, როგორც წინა დაღნიშნე, გარდატეხის ასაკი ერთ-ერთი რთული პერიოდია მოზარდისთვის და მშობლის თანადგომაც არის საჭირო. თვითონ მშობელმაც უნდა მიუთითოს, რომ ეს საქმიანობები, ანუ რასაც ის ჩადის, არის ცუდი. ამაში ეხმარება სხვადასხვა ისეთი გატაცებები, როგორიც არის ცურვა, კალათბურთი და ასე შემდეგ. ამ პერიოდში მოზარდი უკვე სხვა ცუდი საქმიანობებისათვის აღარ იცლის. ამბობენ რომ ჯანსაღს ხელში ჯანსაღის სულიაო. ამით ყველაფერი არის ნათქვამი. დიახ, რა თქმა უნდა, ბავშვის უფლებები კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, ის არ უნდა იყოს შეზღუდული ჩემი აზრით და უფრო ბავშვი ბედნიერია, როდესაც აგრძნობინებენ რომ თანასწორია ის დიდთან და მისი აზრი ისევე მნიშვნელოვანია როგორც დიდი ადამიანის. და სპორტს რაც შეეხება, ყველაფერი ძალიან კარგად არის ნათქვამი და ჩამოყალიბებული, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია ფიზიკური აღზრდა თითოეული ადამიანისათვის. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრებისთვის, იდეებისთვის. ეს იყო გადაცემა ტელევიზია კვირიკეს პროექტი მომავალი თაობა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა იყო გარდატეხის ასაკი. მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის. ნახვამდის.